ნაკრების სახელოს მოაჯდა და ჩამოსრიალდა. პირველ სართულზე ვიღაც შლაპიან კაც დაეჯახა. მე მგონი არც ერთ ქალს იმდენი არ აქვს გაკეთებული ქართულ კინოში რამდენი ლეილა აბაშიძეს. ლეილა იყო მთელი ეპოქა, კინო ეპოქა იყო. შედარება შეჩების წი მიჩურინმა მიიღო ვაშლის ახალი ჯიში. სიცოცხლე უყვარდა, კინო უყვარდა, თეატრი უყვარდა და თავს არ ეშურებდა ლეილა. ამ უდიდეს ტალანტთან ერთად იყო ძალიან დიდი პიროვნება. კარგი მძღოლი იყო, ატარებდა მანქანას, თავისუფლად იჯდა ცხენზე, ჯირითობდა და მოდის ფუძემდებელიც გახდა. მაგარია თუ სამსახურში გაწუხდი, მაგრამ სხვა გამოსავალი არ. ზოდაბულის ქუჩაში ხომ არ დაგიხდები? ლეილა იყო ახფთოვანებული, წამოხტა, ესე უქნევდა ხელს გრეგორი პერსე ის იქიდან და ესე დაბლა დაუკრა თავი. თუ ვინმეს საბჭოთა ქართულ კინოში ვარსკვლავი ერქვა, ეს ლეილა იყო აბაშიძე. კვირას 18:00-სა და 30 წუთზე ქართული კინოს ვარსკვლავი ლეილა აბაშიძე. გადაცემაში ჰოპლა, ჩვენ ვცოცხლობთ. პირველ არხზე.